განვითარდა. Chicago și NATO-ს ორდღიანი სამიტი დასრულდა. Სამიტის ფარგლებში საქართველოს ერთ-ერთი ქვეყანა იყო აღმოსავლეთ ევროპის რეგიონიდან, რომელიც სამიტის შეხვედრაში მონაწილეობდა. Სამიტის დაწყებამდე საქართველოს პრეზიდენტი ბრიტანეთის პრემიერ დეივიდ კემერონს შეხვდა და მათ შორის საუბარი შედგა. მათ მოგვიანებით ამერიკის პრეზიდენტი ბარაკ ობამა შეუერთდა. Chicago-ს სამიტის ფარგლებში დეკლარაციაც მიიღეს, რომელშიც უშუალოდ საქართველოს სამი პუნქტი ეხება, ხოლო კიდევ ორი პუნქტი რეგიონს ეთმობა, რომელშიც ბუნებრივია საქართველოს ანახსენები. Deklarațiași oficial urat pirul acea rom, Sakartvelo aris NATO-s aspiranti khveqana da rom Sakartvelo gaxdeba aliansis tsevri sakhelmtsipo. NATO-s tsevri khveqnebi politikuri dialogis gzit Sakartvelostan kavshiris gafartobis shesakheb shetakhden. Dokumentit NATO kidev ertkhel atkhadebs mkhardaqera Sakartvelos suverenitets da moutsodebs Rusets uari tkva samkhet Osetsa da Abkhazetis aghiarebaze. Deklarațiași aseve tseria rom NATO-s tsevri khveqnebi Sakartvelos ISAF-is operatsiaši monatsileobisatvis madlobas ukhtian, radgan NATO-s ara tsevri sakhelmtsipoebidan ISAF-is სამხედრო ძალების რიგით მეორე კონტრიბუტორია. Chicago-ს სამიტის დეკლარაცია, რომლის 5 პუნქტიდანაც 3 საქართველოს ეთმობა, ქვეყნის პირველმა პირმა უკვე შეაფასა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, კომუნიკე, რომელიც ნატოს ჩიკაგოს სამიტმა მიიღო, იმ პროგრესს ზუსტად ასახავს, რასაც ქვეყანა მიაღწია და რომელზეც სამიტის მიმდინარეობის დროს ორგანიზაციის წევრმა ქვეყნებმაც არაერთხელ გაამახვილეს ყურადღება. ბუქარესტის შემდეგ, სადაც საქართველოზე ბევრად მეტი კამათი გაიმართა, ჩვენ სულ ეს წელი პერიოდი ველოდებოდით რაღაც სერიოზულ ნიშანს პროგრესის ნატოს მიმართულებით. Და მე ვფიქრობ ჩვენ ეს ნიშანი მივიღეთ ამ სამიტზე. Საქმე იმაშია, რომ წარმოვიდგინოთ, სად იყო საქართველო. საქართველო იყო თავიდან უკრაინასთან ერთად, უკრაინა ამ ნატოში ინტეგრაციიდან გადგა გვერდზე, სხვადასხვა ფაქტორების გამო. Და საქართველო პრაქტიკულად დარჩა სადღაც მოშორებით დანარჩენ ევროპისგან ცალკე და დიდხანს აი ეს თელი ცნები ნატოს არ ქონდა პოლიტიკა თუ რა უნდა გაეკეთებინა საქართველოსთან მიმართებაში. Და მე ყოველთვის ვიზახოდი, რომ გეოგრაფიის შეცვლა არის შეუძლებელი, ხო, რომ სადაც ვარ, იქ გაგვაჩინა უფალმე იგავთ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მე ვცდებოდი, იმიტომ რომ რაც ეხა ხდება, რომ ამ ჩვენმა პროგრესმა, იმ პროგრესმა, რომელზეც საუბრობდა ნატო ძალიან ნათლად, ვარაურაზრუნად ამ დოკუმენტში, რომელიც ხვეს და საერთოდ ყველა გამოსვლაში, რომელიც აქ იყო, მათ შორის გედაონ ძირის ბადახეთ, ჰილარი კლინტონის, ბრიტანეთის ლიდერების გამოსვლაში, ყველა, პრაქტიკულად ყველა აპარებობდა საქართველოს პროგრესს. საქართველოს პროგრესს დიწყებთ. საქართველო პრაქტიკულად ამოვიყვანეთ ჩვენი რეგიონიდან და გადავსვით ბალკანეთს რეგიონში. რატო ეს მნიშვნელოვანია? სამი ბალკანური ქვეყანა, რომელიც ჩამოწვია საქართველოს და ერთად, რომელიც პრაქტიკულად არაფორმალური კლუბი შეიქმნა, ისინი ყველა შემთხვევაში ეს ყველა მიცის, რომ გახდებიან ნატოს წევრი. Მაგრამ და ამიტომ ეს არის ძალიან სერიოზული ამგაგებით წინ გადადგული ნაბიჯი. ახლა გამოაცხადა ჰილარი კლინტონმა, რომ შემდეგ სამიტი იქნება შემდგომ გაფართოების სამიტი. Მაგრამ ეს მარტო მან არ გამოაცხადა, ძალიან ბევრი გამოსული ამას ამბობდა, ახლა კონსენსუსი ამაზე ყალიბდება. ალბათ შემდეგი სამიტი იქნება 2014 წელს და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს აქვს ძალიან მაგარი შანსი და არასდროს არ ყოფილა ასე დარწმუნებული ამაში, როგორც ახლა. ჩვენი პროგრესი როგორც თუ გაგრძელდება, როგორც გაგრძელდება, აუცილებლად გაგრძელდება. ჩვენ აუცილებლად ვიქნებით უმაგრეს ფორმაში იმ სამიტის, როცა უროდ ძალიან ძნელი იქნება ახსნა იმისა საქართველოს, რატო აღარ იღებენ ნატოში. ძალიან ძნელი იქნება, რა თქმა უნდა, ამისთვის საჭიროა ერთგული ბევრი მუშაობა. მე ვფიქრობ, ჩვენი არაკეთილ მოსულმის ვარსა და ვასახელებ თავარი ინტერესი ამ პერიოდში, შემდეგ სამიტამდე, იქნება, რომ მაქსიმალურად არიოს სიტუაცია საქართველოში, სხვადასხვა მექანიზმების მოქმედებით, მათ შორის არჩევნების გარშემო პერიოდში, და როგორც 2008 წელს მე თქვა, რომ რაღარ გიქეხა რა, ამას როგორ შეიძლება ასეთ ქვეყნას სერიოზულად დახიბო. მაგრამ მე ვფიქრობ, ჩვენ ძალიან მაგარი გაკვეთილები მივიღეთ წინა წლებში. ქართველი ხალხი არის ძალიან გამოცდილი უკვე, ძალიან გამობძმედილი, მათ შორის ძალიან კარგად იცო ერთი და იგივე ნაფს ორჯერ ფეხი არ უნდა დააბიჭო, ხრიკები ძალიან კარგად ამოცნობა ისწავლა და ვისწავლეთ ყველა მეთოდს. ასე რომ ჩვენ პროგრესს გავაგრძელებთ. ჩვენ მივალთ იქ სადაც აუცილებლად მივიდით, მაგრამ მანამდე უფრო გვესმოდეს, რომ თვითონ ამ პერიოდში ნატო უკვე არის ჩვენთვის სერიოზული უსაფრთხოების ფაქტორი. დღეს არის უკვე ის კერე, რომ ჩვენ სადღაც მომავალში იქნება, როცა უკვე დღეს უკვე მომავალში ბევრად მეტად იქნება, მაგრამ დღეს უკვე არის საკმარისად სერიოზული შემაკავებელი ყველანაირი ავანტურების. ნატოს თუ მიაქციეთ ყურადღება ამ დოკუმენტშიც, სადაც პირველად არის ძალიან უცად ლაპარაკი რუსეთის შეუშვე ვალდებულებაზე, რუსეთს მოუწოდებენ, რომ აიღოს ძალისა გამოყენების ვალდებულება, რომ
რუსეთმა გაიყვანოს ჯარები, რუსეთმა შეწყვიტოს ბაზების განვითარება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ნატოს აქვს პოლიტიკა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ეს არ არის ჩვეულებრივი, როგორც ესე იშვიათად აქვს რომელიმე რეგიონზე ეს ჩამოყალიბებული პოლიტიკა. მას აქვს ზუსტი პოლიტიკა, რომ ხარად უჭერს ხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და უნდა აღდგეს ეს ტერიტორიული მთლიანობა ფაქტობრივადაც და არა მხოლოდ იურიდიულად. ეს არის ჩრდილო-ატლანტიკური სამხედრო პოლიტიკური ალიანსი. მას რომ აქვს პოლიტიკა ამ საკითხებზე, ეს არის გადამწყვეტ. დღევანდელ დღეს და მომავალი ჩვენი პერსპექტივის თვალსაზრისით. და ამიტომ ამ მხრივ ეს უნდა გავაგრძელო, ყველაფერი უნდა წავიდეთ ამ მიმართულებით და მიმართულებული ვარ უკვე სიგნალი, რომელიც გაიგზავნა ჩიკაგოდან, ნამდვილად ყველაზე აკრჩებოსულა. და სხვა ჩვენს სხვა მანასტერს მე გამომავალ ერთ-ერთი ქვეყანა ვიყავით, არა წევრი ქვეყნები და რომელიც ყველა ფორმაზე მიიწვის. წარმოგი რა მოშვეზე ბევრად დიდი ქვეყნები არა, ხო? წარმოგიდგენი არა წევრები სიტყვაზე ავსტრალია და რომელიმე სხვა რაღაც ქვეყნები, ბევრი ძალიან დიდი ქვეყანა არსებობს. ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც მიიწვის ყველა ფორმაზე პრაქტიკულად. და ამ 20-ზე მეტი ქვეყნიდან დამატებით 30-ზე მეტი, რომელიც იყო მოწვეული წევრების კარტა. ამიტომ ესეც რაღაცაზე მეტყობა, ესეც არის სიგნალი ქართული ხალხის მიმართ გაგზავნილი, მაგრამ ასევე სიგნალი გაგზავნილი ჩვენი მეზობლების, ჩვენი რეგიონის მიმართ, მისამართითაც. და მე ვფიქრობ, ეს ძალიან პრაქტიკული მნიშვნელობა შეიძლება ჩვენთვის.